მოგესალმებით ყველას მეგობრებო, დაგიბრუნდეთ ახალი ოფენინგით, ეხლა ვიმყოფებით ისევ და ისევ სოფსკის აქაუნტზე. როგორც შეგპირდით, გაგრძელება იქნება თქო, ინებეთ აქ არის. ეხლა გვაქვს 24,000 UC და ვაპირებთ გავხსნათ ქალი ფარაონი. ნუ, კაცი ფარაონი წამოვიღეთ წინა ვიდეოდან, გახსოვთ ალბათ. მაგრამ ქალი ფარაონი არ წამოგვიღია და ქალი ფარაონიც გვინდაო ბარემო, ხო და აგერ არის იუსები, თქვენც კი ხედავთ და გავხსნით ეხლა რა. ქალ ფარაონს რო გავხსნით, გარანტირებულზე რო ავალთ, შემდეგ გავაგრძელებთ ისევ და ისევ ახალ X-ს. ოკეი, და დავიწყოთ პირველი გახსნიდან და სკიპის გარეშე იყოს რა. აი, რაღაც სკიპის გარეშე მინდა რომ წამოვიდეს რა. კაროჩე, წავიდა რა. აბა, წავიდა. კაი შემართებით და შეგახსენებთ, რომ საფსკი მიზის თან ამავედროულად რომ იცოდეთ, მეორე ტელეფონში ესე რომ ვთქვათ და გბალიშიკობს. ოკეი, წავიდა. ერთი იყო სკიპით. წავიდა. ვაიმე, ვაიმე. კაია ბიჭო, ცუდი არ არის, ხვდები ხო? ანუ კოლექტორის ფონდში კაი. კაია, კაია, 500 დაყრის კაია. კაი იყო სკიპის გარეშე. იქსათები გვინდა ხო საკმაოდ და მატერიალები, იმიტომ რომ ფარაონი 6 ლეველზე რამენაირად უნდა ავიყვანოთ რა. რამენაირად. ნუ ორი ნატეხი მოგვცა, ეგეც ცუდი არ არის. მაგას ვინ ჩივის. წავიდა. სკიპის გარეშე იყოს ერთიც, ბარემ. და მერე გადავათამაშებ, კაროჩე. აიმე, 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 ეს რა არის? ეს რა არის? ანუ ხო, კაი, ესენი კარგი არის ჯამში მაინც ეს რო ვთქვათ, ეს მატერიალები გვაქვს ისედაც, მაგრამ ცუდი არა, ზედმეტი არასდროს არ არის ახლა, ხო? ოკეი, მოდი გადავათამაშებ ახლა მე რა, უცებ. უცებ. აი ესე რა. აი ესე რა, ლამაზად. ჰა, ეხლა გადადი. წავიდა, გადავრთეთ, გადმოვრთეთ და სკიპის გარეშე გავუშვათ და ეხლა ნახეთ რო გადაარდო რა. აგერ შენ და აგერ მე რა, კაროჩე. აუ, აუ. პოზიტივს არ ვკარგავთ მეგობრებო, ვინარჩუნებთ სიმშვიდეს და კარგ ხასიათს, კაროჩე რა ანუ ხვდებით ხო? ანუ კაი, სკიპით გავუშვათ. კაი, არ გააგრძელო. 20,000 იუსზე ჩამოვედით თამასობაში და 4000 იუსში მხოლოდ და მხოლოდ დავაგდეთ ნატეხები და მითიკ თავი. ეხლა გვინდა ქალი ფარაონი. ანუ ძალიან იზია რა დაგდება ქალი ფარაონის და დაგვიგდე რა. ანუ მე ვარ და ცოტა მიცანი რა, ქრისტინა ვარ. ფიჯი ქრისტინა. აუ, ჩემი კაი. რა შენდა ეხლა? საფსკი ძალიან დაიზმენდა აშკარად, უი აქ რა გვინდა? რატო გადავედით ვერ ვხვდები? ეგ გახსენი, აბა, ეგ გახსენი, აბა, ერთი ათიანი. ესა? მოატყუე, მოატყუე. მოვატყუოთ? წავიდა. იყოს. მაგრამ მითიკი დაგი ხო არ გადაობ ბიჭო, ანუ ხვდები ხო ვისთან გაქვს საქმე? წავიდა, კაროჩე, არ გვინდა ზედმეტი ბაზარი და წავიდა. გამინათე, გული, გული ამინათე. მიდი რა. აიმე. აღარ მინდა ქალი ფარაონი დედას ვიცავ. აიმე საფსკი. ვაი. აა დააგდე რა. აი ქალი ფარაონი რა, მაგრამ ლეჯენდარია, იზია რა და მაგის დაგდება. ხო, ეს ოფენინგი არ დაიდება. კიდე ეგ დავაგდე ძმა. ოპა! ვაიმე! აი ეგ ეგრე ბევრი გვინდა. ვაიმე, აი ეს მომწონს. ანუ ხვდებით ხო? ვისთან გაქვთ საქმე, ხო? იასნა, კანეშნა. კარგი იყო. მომწონს, მომწონს, მომწონს. წავიდა. კაი ხოდით და კაი განწყობით მეგობრებო. პოზიტივი არასდროს არ დაკარგოთ არასდროს. არც ერთ ვარიანტში. ხვდებით ხო? ვაიმე. ანუ მე ხა საფსკის ადგილას პოზიტივს კი არა ყველაფერს დავკარგავდი, მაგრამ ნიჩივო, ნიჩივო, ნიჩივო. ნიჩივო კაცო, ნიჩივო. საფსკი, ნუ გეშინია ბრატ, აქ ვარ, შენს გვერდით ვარ მთელი კომუნიტი. არ შეგეშინდეს. მგონი რაღაცას ვაგდებ. მგონი, მგონი. ფარაონია უეჭველი. ეს თავები რადო? 16000 სიუსზე ჩამოვედით ხალხო და აი ძალიან გული დამწყდება ეხლა თუ მე ქალ ფარაონს ვერ დავაგდებ, ვიტირებ. მიდი რა, გამინათე გული, რაღაცას ვაგდებ უეჭველი, მე ვიყო კუჭმაჭი. შენი, ეს რაც მინდოდა. აი ეს რაც მინდოდა ეხლა გაფიცებ. ეხლა სანამ ამებს არ დააგდებ, იქამდე ანუ ესე უნდა ამინათო, ვერ გავიგე ეხლა. ანუ ვერ გავიგე პროსტა. მაინც და მაინც აჩხუბარი. მოვედით უკვე ამ X-ზე ისევ და ისევ 14900 სიუსი გვაქვს, უბრალოდ 15000 ვაჩდი და დავიწყოთ და იმედი მაქვს აქ მაინც გაისვრის რამეს, თორე უკვე ანუ აღარ შემიძლია რა, ვაფშე მივატოვებ მერე ამ საკითხს და დავტოვებ რა ვაფშე YouTube-ს რა. ხვდებით ხო? ანუ მივატოვებ რა ყველაფერს. ანუ X10 მაინც მომეცი შეოჯახაყვავებულო. დაჟე ეს კიდე არ ქონდა ბიჭო, დაჟე ესეც არ ქონდა? ღადაობ. ვაიმე, საფსკი. ვაიმე. არა, საფსკი, არ ინერვიულობ რა, უეჭველი მოგვაქვს ეხა რაღაც. აი მე ვიყო, აი პროსტა კუჭმაჭი რა. გეუბნები ეხა, უყურე. აი პროსტა უყურე. აგე? ხო გითხარი? X10-ო. ხო ხედავ? მე გითხარი შენ და არ გჯეროდა. კაი, სკიპით გავუშვათ ერთი რა. ვაიმე. ვაიმე. აი ამას დავაქოლებ, იმიტომ რომ მე არაფერს მიშლის ესე რო ანათებს. 13100 იუსია დარჩენილი და საფსკი ძალიან ნერვიულობს უკვე ხალხო რო იცოდეთ და მეც ვნერვიულობ. საფსკი არ ინერვიულო ჩემო კარგო? არა, ნუ ნერვიულობ ეხა გაჩერდი ეხა, არ გინდა. ვსო, დავიწყე. წავიდი. განწყობა ყველაზე მთავარი ჩემი აზრით ყოველთვის. წავიდა. ქალი კაცი ფარაონი დავაგდე. ანუ ხვდები ხო ვისთან გაქვს საქმე? ანუ ხვდები ხო? გაგვიტრუხდა რა კაცი ფარაონი უკვე ხვდები ხო? ქალის სიქსუიტ მაიმე. ქალის სიქსუიტი, აი ქალია მაინც ხვდები? ანუ ქალია ხვდები. არა უშავს, ქალია ხვდები? ანუ თავს იფასებს. აცადე რა, ცოტა ხანი. მოვა ჩვენ ფეხები. აცადე. წავიდა. ქალი ფარაონი უეჭველი დავარდება, აი ნახე. ნახავ, ნახავ. აი უეჭველი გეუბნები. აქ ჩემი ფეხები, არაფერი. 11900 იუსი და ეხა საფსკისი არ იყოს და მეც უფრო ავღილდი. ანუ საფსკი მოამზადე 8000. აუ რა ძალიან ბოროტი ვარ. ანუ საფრენი ან რაღაცა მაინც გაის. ეს რემშალი შავს ბრატ, ანუ გაჭედა მგონი PUBG. ანუ რაღაც X10 გვინდა, კიდევ ერთი სამი X10 გვინდა რა, უეჭველი რა. კაი, დიდი მატერიალი არაჩვეულებრივია, ანუ არასდროს ზედმეტი არ არის ეგენი რო იცოდეთ და 10000 დამგვალებული იუსია ხალხო ეხა აქაუნტზე და აი პროსტა უკვე აი ეხა არ გამომწარო, თორე მეგრელი ქალის გამწარებას არ გირჩევ. გეუბნები რა მე შენ პროსტა. წავიდა. წავიდა ეხა, ჰე, გამანახე რა რამე რა, გიხვეწები რა, აი კი, იმენა, აი გემუდარები რა, აი სანამ ეხა გამწარდი რა, მიდი, ჰე. კატა დავაგდებთ ისევ და ისევ მეგობრებო და X10-ιο ვაიმე. ანუ ხვდებით ხო? <laughs> ამე რა, ამე რა ბიჭო. <laughs> გავიცინოთ. ანუ უკვე შეეტყო ხვდები? არ გამომწარო მეთქი რა. რაღაცას ვაგდებთ უეჭველი რა, აი ხა აი, ნახე. ჩანთა კიდევ რა. ანუ ესე რომ მინდა და ხალხს ხო ჩანთა უნდა ისე რომ დავუგდო და ჩვენ რომ მე-15 ჯერ ვიგდებ, ეგ ანუ ვერ ხვდები ეხა. კაროჩე რა. გამწარდი ეხა ძალიან. სკიპით იყოს ერთი რა, ერთი სკიპით. ეს რა ხდება ძმა? რა ხდება? X10 მაინც მომეცი. თუ მიყრი, X10 მაინც მომეცი. ვაფშე ვარაფერს ყველას ნუ გეჩინია, ხო არ გეჩინია? მეჩინია. კაროჩეო ხალხო, ვაგრძელებთ. ანუ მე პირდაპირ გეუბნებით რა, შენ იმდენი ყარიო უკვეო რა, ანუ გეყოფაო რა უკვეო რა. ანუ შეირგეო რა, მაგრამ ჩვენ არ ვირგებთ ხვდები ამ ყველაფერს რა და უნდა გავუგრძელოთ იასო. გეუბნები ახლა უყურე. რა არის ძმა, რა ხდება? ვიღაცამ დაგვთარსა. ვიღაცამ ცუდი თვალით შემოგვხედა იმენა. გეუბნებით ბიჭო. ჰე, ხო დააგდე რა. ანუ ესე რატო ანათებს, ანუ რაღაცას აგდებს, ესე იგი, თუ რა ხო, ხდება? რაღაც მითიკს აგდებს ეგ. ო, ტირვილეირა. ეს არ გქონდა დაჟე? ლამაზა? არა, ეგ არ გქონდა. აიმე, უკვე აღარ გიჩინარდეს. იმიტომ რომ ჩვენს ხელთაა. ხვდები ხო? ანუ ხვდებით ხო? წავიდა, ეგ 6 პლუსი და ეხა აი პროსტა შენ რო ქალი ფარაონი არ გაისროლო, იმენა აი არ ვიცი რა. იმენა აი არ ვიცი. კაი, ნატეხებიც კარგია პრინციპში, ეს ნატეხები ძალიან კარგია. მაგრამ ცოტა ბევრი გვინდა რა ეგ ნატეხები, მაგრამ ეხლა მთლად რო არაფერი არ დააგდოს, ეგრე არ გვინდა, ხო ხვდებით არა? წავიდა. კაი ხოდით რა, კაი ხოდით. საბსკე მოიხოდე რა, რაღაცა იქით აქეთ. დაანახე რა ეს ქუთაისური ხოდები და უფრო მოიხოდება რა ნიშნა. ვიღაცა დამთარსა ჩემი გა. მე ვაიმე, ვაიმე. წავიდა. ხვდებით ხო? ვაიმე. რამე ნახატი მაინც დააგდო. ეს რა არის ძმა? ეს რა არის? ვაიმე. კაი, წავიდა. 4700. აი, ძალიან გთხოვ, ქალი ფარაონი გაისროლე და თუ მაგას არ გაისროლე, მაშინ ყველაფერი დაყარი რა, ანუ იქ სათებში რა იქნება, რომ იქ სათები მოგვცე რა. მაინც და მაინც PUBG-ს უნდა ვიყო, კაცო, რა ქვია მაგას მე. შეერთიანებული და გაერთიანებული თუ რას ეძახიან მაგას? რა ვიცი, რაცაა. პარტნიორი. პარტნიორი. მაინც და მაინც PUBG-ს პარტნიორი უნდა ვიყო, რომ ყველაფერი ისეთ ისეთ მიყვაროს სოჭი? წავიდა. ანუ ან დააგდებ, ან მიდიხარ ჩვენი ცხოვრებიდან, გაიგე ბიჭო. დროზე ეხა. ანუ სულ ერთ და იგივეს რატო აგდებს ძმა, ვერ ვხვდები ეს თამაში. ანუ არა, ეს ნატეხები მართლა კარგია. არა, ეს ნატეხები ძალიან კაია, ძალიან კაია. 4000 იუსი ხალხო და წავიდა 600 იუსის გახსნა. აი ეხლა უეჭველი თქვენ ნახავთ სიგიჟეს, იმიტომ რომ ქალ-ფარაონს დავაგდებ. აი გეუბნებით პროსტა რა. აი, ხედავთ? ვაიმე, იქ სუიტი დავაგდე. X10 მაინც გააგდე. X10 მაინც გაეკეთებინა ძმა, რა ხდება იმენა? რა არის ჩემი ძმა? წავიდა სკიპ, ერთი სკიპით უნდა გავუშვა კაროჩე და ეხა ნახე, აი. აი. ხო ვთქვი, ა? ეს საბსკის სიმწრის სიცილეა ხალხო, არ შეიმჩნიოთ. მეც არა ნაკლებ სიმწრე ვიცი ეხლა რა. It's okay. ცუდად ვარ. ვაიმე, ქალი ფარაონი. აი ხო ვთქვი? ხო ვთქვი, ბიჭო. ან ცოტა უნდა შეაშინო, გაიგე? ნუ ჩაიკუცხო და რაღაც, ხვდები ხო? ხო დაისურათ სიმონ და რაღაცა იქანა და გაიგე ბიჭო? აი ეგრე ბიჭო. გაიგე? რას მიყურებ ქალო, ხო მოხვედი მაინც ჩემამდე. ხო და ეგრე. აი ხო და ეგრე. მე ვთქვი, მოვა ეგ ჩვენამდე მეთქი და მოვიდა. მისი უდიდებულესობა ქალი ფარაონი სტუდიაში. აბა რა, სიმონ. ახ შეგენაცვალე. აი ეხა მართლა გამისწორდა რა. მაინც ხო წამოვიღე რა მინდა ეხა ვერ გავიგებო. აი არა ბოლო გახსნათ ხო კიდე. არა. გეტყვი. აჰა. ოხრად ვყრი ყველაფერს, კაცო. 1700 იუსი დაგვრჩა და სამი გახსნაა, ხო? კი. წავიდა, წავიდა ხალხო. მეუბნები, მოდის კიდე რაღაცა მოდის, ბრატ, აი ნახე. აი ეხა პროსტა ხვდები, ხო? აი ვაიმე, იქ სათი რომ მოეცა. იქ სათი რომ მოეცა, ხო არ ღადაობ, ბიჭო. კარგია, კარგი, მაინც არა უშავს. ვაიმე, წავიდა. მიდი, გეხვეწები რა, აი ლამაზად რა. მიდი. მიდი. მიდი ლამაზ. კიდე რაღაცას ვაგდებთ. მიდი. მიდი, დედამ გენაცვალოს, აა, ერთ და იგივეს მიგდებს უკევსო. ოკეი, ხალხო, დავამატეთ 8000 იუსი. თან ავიღეთ განსხვავებულზე აქ იუსების ყუთი. ეხლა გავხსნი და იმედი მაქვს, ეხლა აქაც გვიჯიგრებს რა და წინანდელივით 2500 დაგვიგდებს, და 1800 მაინც რა იქნება რა. მიდი რა. <laughs> აბა რა. რამდენი 2400. 11000 იუსი გვაქვს მეგობრებო. ძალიან ლამაზად გხვდათ. და წავიდა, ვუგრძელებთ ეგრევე და ეხლა გვინდა რაც შეიძლება ბევრი, თუნდაც ქოინი, თუნდაც მატერია, ანუ იქს-ათები გვინდა ძალიან ბევრი და მატერიალები გვინდა კიდე საკმაოდ რა. წავიდა. მოგებით იცოდე. არა უეჭველი წამოიღებს. ნატეხები წამოიღო, აჰა, ქოინებიც. იქს-ათებიო ბიჭო, რა გვაიმე, ძალიან კარგი. ქოინი გვაქვს, გადავა. ეგრევე 240 ქოინი. მაშინ ყოფნისო. ეგ არის, წავიდა, აი ეხა წამოვა მაგარ, გეუბნები წამოვა, მაგარ წამოვა, აი უეჭველი უნდა წამოვიდეს რა. არ გინდა რა, არ გვინდა რა, ის შეჭმა რა. საკმაოდ ჭამე უკვე. მატერიალიც გვაქვს და კარგია, ანუ ეს ნატეხებიც კარგი არის, აღარ ვჩევით. წავიდა შემდეგი 10-იანი. და ჩვენ გვინდა ეხლა რაც შეიძლება ბევრი იქს-ათი და ნატეხები აუცილებლად, აუცილებლად. მიდი რა, მიდი რა. ცუდი არ არის ეს, ესეც საქმეა. მატერიალები რომ მაქვს მაშინ მაძლევს ჩემ. ესე პატა-პატა. დრაპ-დაპ-დაპ. UMP ვაიმე. მატერიალებს მტენის ჩემი. როცა არ გჭირდება მატერიალები, იმენა გაძლევს ოხრად და გაძლევს, რასაც ქვია. ძალიან კარგი. იმენა მტენის. ძალიან კაი, ბიჭო, მადლობა თქვი, ხო არ ღადაობ. წავიდა 8600 იუსი და მიდი, დავაი. უეჭველი, აი ეხა ნახე, აი პროსტა უყურე რა. გული რო კარგს მიგრძნობს. რაღაცა დააგდო. იმედი მაქვს. აი, შენი მგონი იქით იყოს რა, ქუთაისში. წავიდა. 7000. ბაი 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 ბაი. ეხლა აგდებს უეჭველი რაღაცას განმეორებით. ეხლა. მითიკ ემოცია. მარტო მითიკ ანუ მითიკ ემოციას ჩემ აზრით არ უნდა ანათებდეს რა ვაფშე. უაზრობაა ძალიან რა. მოდი ერთი სკიპით გავხსნათ. კაია, ნატეხები ძალიან გვაწყობს რა, აი ძალიან გვაწყობს ნატეხები. კიდე ერთი სკიპით. ოკეი, ნიჩივო. კაი, ეხლა სკიპის გარეშე. ურლაი და სფული რა გვინდა. წავიდა. მგონი კიდე რაღაცას აგდებს. კი. ან ემოცია იქნება, კიდე ემოცია ხო? ოპა! კარგია, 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 კარგია. საქმეა ხო არ ღაფო 400 ქოინი გვაქვს. წავიდა, მიდი, მიდი. მიდი. აი, გეხვეწა რა, მიდი რა, გამახარე. გავუაფრენ იმენა რო არ იყოს. კაია ნატეხები, კაია, კაია ნატეხები, კარგი და იქს-ათიო, უშ შეგინაცვალე. 160-ში გადაცვალა, არაჩვეულებრივი, სულ არაფერს კი ჯობია. წავიდა. მიდი, მიდი, მაგარ დუხზე ვართ, მიდი, მიდი. აი ეს ეხლა ანახა ჩემთან ხალხო გაჭედილი იქ პაბჯის. ანუ საბსკის აქაუნტს აქვს თვითონ გარეკილი უკვე რა. დაბერდა უკვე და. წავიდა. აი ხა. კარგია, ნატეხებიც გვაწყობს რა, რა სიძახი ძმაო რა. 3000 იუსი. მიდი, გეხვეწები. მიდი. კაია, ნატეხები ღადაობ, ანუ ძალიან კაია რა. თქვით რომ კაია. და თავს ვაფშე. ახ, ჩემი თავს ვმშვიდებ უკვე რაღაცა. ჩანთა დავლაგდე კიდევ რატმე რამდენჯერ უკვე რა ხდება? იქს-ათი მაინც მომცეს რა იქნება. კაი. აუ წესით ყოფნის. სკიპით. და რამე ისეთი რა, იქს-ათიანი რო იყოს, რა იქნება? კაი, ღადაობ. შენ დაიცა. კიდევ ერთი. მიდი რა. ანუ სკოუპები რად გვინდა ძმა? გაგიჟდა რა მინდა 6x ძმა. ოკეი, წავიდა. წავიდა რა, წავიდა რა. გახვეწები რა. კაია, ესეც საქმეა, კაი რა, ეს ჩვენთვის ყველაფერი საქმეა ეხა და ბოლო 600 იუსიანი ხალხო და აი გეხვეწები რა. ეხლა იჯიგრე და იქს-ათი მოგვეცი რა. აი რამე ისეთი იქს-ათი მოგვეცი რა იქნება. მიდი რა. რაღაცა არის, ისევ იგივე. იმედი მაქვს ემოცია არ არის. აიმე. ეს ემოციები იმენა არ შემელია. ოკეი. და ეხლა გადავდივართ ფილმის ყველაზე მაგარ მომენტზე, რომელსაც აი ველოდებოდით, ხო? წავიდა და გადავიყვანოთ. წავიდა. ეგ არის გილო სოსოვსკი. ტრულადა. ეგ არის ჩვენი 6 ლეველიც დაიდო, მეგობრებო, ფარაონის. ეს ესე ხალხო და ეხლა გადავედით მთავარ მომენტზე. უნდა გადავიყვანოთ ჩვენ 46 მატერიალი გვაქვს. და საბსკის უნდა რომ აი ეს AKM-ი, აი ეს AKM-ი, ჩვენი ლამაზი AKM, რომელზეც მართლა ვგიჟდები ძალიან ჯერს კია, გამოვაქსოთ და დავიწყოთ. აუ მართლა რა ჯერს კია. მეც მინდა. იმედია კრასკები გვეყოფა ორ იარაღს. იმედია. რამდენია ძმა? სხვა ლეველიც აქვს? წავიდა 6 და 7. ვაიმე რა ძერს კია, ვაიმე მართლა ძალიან ძერს კია. ძალიან მიყვარს ეს AKM-ი, სხვათა შორის, ნუ გლაციერი ჩემთვის ბესთია, მაგრამ აი ეს მართლა რაღაც სასწაულია რა, აი მართლა რაღაც სასწაულია. თან ლობიში ძალიან სასწაულია. ოკეი, შემდეგი. რა გვინდა ეხა ჩვენ? ამერი გადავწყვიტეთ და ჩამოვაყალიბეთ, რომ აი ეს ამერი, სანამდე შეგვეძლება და სანამდე საშუალებას მოგვცემს PUBG, იქამდე ავიყვანოთ და იმედი მაქვს გვეყოფა. და წავიდა ჰიტ ეფექტი, 5. Final ფორმი. რა ამბავია? ვაიმე, ოკეი ხალხო, გადავცვალოთ ეხა ეს ჩვენ. აიმე. ვაიმე. ანუ საიდან გაქვს ამდენი მოთმინების უნარი, რომ ასე აგროვებ, არ შემელია, ოკეი. და წავიდა ჩვენი მაქსი ამერი და ამას შეხედეთ უბრალოდ რა სიგიჟეა, ანუ რამდენი მატერიალი დარჩა ვაფშე? ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ. აი თვალი როგორ უთამაშებს? ძალიან ლამაზია და ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ეს ამერი გავმაქსეთ. ეს ის ასე მეგობრებო, სულ ეს იყო ჩემი ოფენინგი, იმედი მაქვს მოგეწონათ, აუცილებლად გამოიწეროთ ჩემი გვერდი და დაალაიქეთ ვიდეო. მადლობა ყველას ძალიან დიდი.